Am maștabis tichie sa cartolos di dihania araxos la igubnen adamia nebiganet gurda zob, archida ingrag zebida infrastructura. Musahleoba șopșie, tumsa samokala cu activoba magalia cu elat stilops, tazarele buleps, taihmarosta matim zimeco pașiam subucos. Tavroba ambopsrom minimum ormoci milioni la risarali, upedat fala ragahta am cu la prismizezi, dar istuare și cechit cu adecvaturi rodesat smovarnil niagorzev sau brot. Amascavar gold, ciuns mumdevnus tumreptaner, tat care măsăruvnului geologii este departamentii suprosi, merap caprinda și uliguiert de bahla, birda biretășim, ciung surda, imadamian tanăcu sau brarom, măsușul ta proiecta cu irabitumța, ametabze, patonma tamașila, gazem gata tema și stumrobiscan tavișei, gaba patonom merap didi madlobarom, hart ciuntaner tat, patonom merap ragahta mizezi. Pirul și mogi salmevit, nu e salmevit, cu el ma urebels. Mi-a dat să-mi spun că am ucis Raga ahta mizezi. Rugul s-a mogit să ne vad. Dinare s-a lisit samet, tot cum ești inisis hamit. Dinare veres marjuina pierdobze. Sneti ahaldaba petanis idamuepsi. Adgili kondak de zauri tipis. Hetskuli procesi ceasa hoga acti urebas. Romelis calcululi periodic șem de gadaizar da varsopul nakachi. Șevi da marjuina pridan dinare. Vereși droibit gadaketa, sulam din mețutiani gadaketa, honda dinares, șekna, garcul, cilat, sagubari. Da, ori s-a mițut și de galbat, ce ni vara audit, ca ir guai sagubari, da, imu cu atmosferul în Alex, romelsat, adgili, honda, am trăit și în moment și tumetes, dar romelis, holes, nalechi, șekrebeli, cu dinare, veres, cala cala potisona și, da, emata, am garcului. Aset cu atât s-a gubari din casul țale, țavida heobași, da, ola. Când gargat cum gheste nebat, rașe de gebi, miuret. Ragahta mizezi. Teritoria sensitivurat, geologul tot s-a zis, ubidurat sensitivur, uba s-a armuat gens, acaris, visiam gebi, canebi, eroziul, dar mesul pot să-i smart, adula tankol. Am colniarian, am asemat eba relief istorie energeticului potențial, care arată cum este nebat esper de birogul de dahlui, vitrasia teba, urmozdat samunci gradusia, da, uhuiat besorul na lechebis musla, romel mat provocireba buactina, amețului procese bis, da, ce degat miu retromara marto a. Anu, realurat mețcării, hop. Realurat esa esico subtat bunebri maulena, Ac arabitari, adamiani suhe șarevați, mecli și ceasacri scherași, adamiani suhe șarevați, adgili arconia, arasur sacmeros adgili arconia, mecli gadazili, varțopul nakaci, șemdec șesul din are verește, ceala ca lopotisona și dat orbita, mirebuli și de gebit. Madlova, pat numera, muguiane bit tagi brunde, bit manam de pirda pirete și sacra bulodan muguiert teba, umbrale sobis ribadni, džaba samușia, mogesalme bit pat na džaba, madlob, trump, asuhot, business conduct, sunt kithops, ramdeni, me mize zimo, vismine, pat na gigla gula și ui saubrob darom, realura, stiki urube dureba staneș, tadesicom, adamiani și cearevat, stabat na mirabi ambopsrom, realura. Adamian Șareva, Arapeșuașia, ta esiho, mkatsra de sutkot, metzgeri, ta uhuina leki, romeni certmanet, ta erto, tkuenimo sa zreba rogoria, ragahta, stikis mizezi. Me minda, ta sa spisi, pune brivia, sam zimu, ergamu, ushado, Pola gardatul în Sojax, da, au niște rom, picroprom politicos, măgar că ulițile, am și întrebat și mi-am făcut o sacră, bulos, gulismop, trebuie să schodom aici, am niște dacă ne-am amitomat sau romama, dar cum da, ce un holdam holot, vi s-au vrept mașem de că se de, tot activura, tot să dai deba, experte, vi se dascuna, soret rom, expertul dascuna, vi se adresa sau bart, cu însă terși, da, a când ne-am amnenele, dar cum da, tuli rom, la ulițile bele, gervi sau obrot da musimnot ekspertebs tu ra ipo amis gamonzoe mizezi bunebrivia me tsena gamonzlo absolutad vetankhvelo dasatsqis stadiashi kar aris adamianuli chareva tuntsa ga bunebrivia თავარი ტრაგედია გათამაშდა იმ გზაზე, რომელსაც ეგრეთ წოდებულა თბილისელები ჩვენ უწოდეთ ახალ გზას, ერთადი სამწუხაროდ მსხვერპლის სწორედ აი ამ მონაკვეთში მონაკვეთზეა. ბატონო ჯაბა, ჭირდება დღეს დედაქალაქს ეს ეგრეთ წოდებული ახალი გზა.
Bratka undar, me modit amas me ornați la gau, cu tu ești nebartu, tam șekit hoas, axa u bari arisaze. Me holt informația și mizlia, mă gata odot, holtam holt informația, chiar dacă am holt gari politicuri, ganz ca de obicei, am metal și ca alba metamze, vidri arik nebe expertului, dar spune, mă gata informația arisente. Ahalik za, romezlit, ahalkașe da, veres, eubași, es za, ariho, astuat, nebartebit, ca semuli, irveli, asebob da, otris, va da, scoadonis nebartor, suna copilul cu agenții sunt exist pe cine blubaze, dar cu la mici, cu elan tipul cel mai ciușom. Este axalic za, magram, am de nedat scăsac pe care nu ai cu sesari oficial documentar și ca formă bolii gurți exist reconstruire va, dar axalic exist pe cine bluba. Axalic exist găcuanas cei de buda. Irueli, este are mecute categorii exist da gamom din are obiecte da gamom din are cei de buda. Nebartu economic și ministrul dan. Așa e un copil cu nebartu arhitectur samsacurdan, halat tipul exist mierii arhitectur samsacurdan, car cu nebartu ჭირდებოდა ტრანსპორტის სამსახურიდან და ასევე ჭირდებოდა ნებართვა ზონალური საბჭოდან, თქვენ მოგეხსენებათ ეს იყო რეკრეაციული ზონა და იმ რეკრეაციულ ზონაში საგზაო ინფრასტრუქტურის გაყვანას ესაჭიროებოდა სწორედ რომ ნებართვა ზონალური საბჭოს. Არც ერთი აი ამ ასე ვთქვათ ორგანოს ქვე უწყების დასკვნა სამწუხაროდ ამ საქმეში არ არის. Უბრალოდ რომ დავკონკრეტდეთ მესმის რომ არ გსურთ მიზეზებზე საუბარი, თუმცა როდესაც ახალ გზაზე ვსაუბრობთ, თავისთავად გზა არის პრობლემა თუ გვირაბი, რომელშიც მოექცა ვერეს ხეობა, იმიტომ რომ აი გზას ვერ გავყოფთ. გზას და გვირაბს ეს ერთი ინფრასტრუქტურა იყო, დაწყებული გზაც, გვირაბიც, ის მონაკვეთი, რომელიც თქვათ უერთდებოდა ახალ გზას, ეგრეთ წოდებულ ამ შემთხვევაში ვაკე საბურთალოს გადასაღბენთან დაწყებული ვიდრე გემთან მოედან. ეს ერთი ინფრასტრუქტურა, ეს ერთი ასე ვთქვათ მექა სივრცეა. Მე ამ სივრცეზე ვსაუბრობ. Მე არ ვსაუბრობ კიდევ ამბობ ექსპერტების დასკვნამდე, მე არ მინდა რომ რაიმე შეფასება მოგეუბნები. Მე გეუბნები ინფორმაციებს თუ რა ინფორმაცია, სასაც ამ ეტაპზე ვფლობთ. Დოკუმენტებში არ მოიძებნება არც არქიტექტურის სამსახურის დასკვნა, არ მოიძებნა არც ზონალური საბჭოს დასკვნა, არ მოიძებნა ტრანსპორტის სამსახურის დასკვნა, არ მოიძებნა ეკონომიკის სამინისტროს დასკვნა და ეს პირდაპირ ეკონომიკის სამინისტროს უნდა გაეცა. აი ეს ამაზეა ჩვენ ამაზე ვსაუბრობ, ძალიან ბევრი შეკითხვა არის. Ბევრი კითხვა და იმედია ამ კითხვებს პასუხები გაეცემა. Და ბოლოს მინდა შეგაჯამებინოთ თვითონ ხელისუფლების რეაგირება, შეიძლებოდა თუ არა, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის რომ შეიძლებოდა უფრო სწრაფი ყოფილიყო ხელისუფლების რეაგირება. Შეიძლებოდა თუ არა რეალურად ეს დღეს? Modit აღნიშნოთ რომ ეს რაკეთ ჩვენ გვაქვს ბუნებრივ კატასტროფასთან საქმე აი აქ რეაგირება არის დაკავშირებული თქვათ უკვე ძალიან სხვა წუთებთან და წამებთან. ბუნებრივია ის რაც გაკეთდა, შესაძლებელია მსხვილი გაცილებით დიდი ყოფილიყო და მაქსიმალურად იქნა მობილიზებული მომენტისათვის. წვიმის დაწყებისთანავე ყველა რაიონში იქნა მობილიზებული სამაშველო ჯგუფები. Ანუ რეალურად კმაყოფილი ხართ ხელისუფლების მუშაობაში? Ასე ვთქვათ, ახლა აქ არ არის არც კმაყოფილებაზე, რაც ადამიანების დაიღუპნე ბუნებრივია რომ კმაყოფილებაზეა საუბარი, მაგრამ მე მინდა უბრალოდ ინფორმაცია იცოდეს ყველამ, რომ არავინ არ ელოდა ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ბუნებრივ კატასტროფასთანაც გვაქვს პარალელურად საქმე და არავინ არ ელოდა რომ შედეგები ასეთი ფატალური იქნებოდა. Თუმცა მობილიზაცია იყო მაქსიმალურად. Მე პირადად შემიძლია გითხრათ, რომ რომარ მასშტაბის მობილიზაცია კიდევ უფრო მეტი შეიძლება ყოფილიყო. Და მოქალაქეებიც დაეხმარნენ რაც მოქალაქეები თვითონ თქვა უნდა სამაშველო ეხლა პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ აი სწორედ აი ამ გამოყვანის აი ამ პროცესის დროს ერთ-ერთი სამაშველო გარდაიცვალა სწორედ იმ ახალ გზის მონაკვეთზე. ძირითადად ადამიანების რომლების გარდაიცვალნენ სამწუხაროდ სწორედ აი ამ ახალ გზაზე მყოფნი არიან ზოგი ავტომანქანი. Დიდი მადლობა ბატონო ჯაბა. ამიტომაც იმ მონაკვეთში ძალიან სერიოზულად იმუშავა თქვათ მაქსიმალურად იმუშავა სამაშველო. Მადლობთ ბატონო ჯაბა რომ დრო გამონახეთ და პასუხი გაეცით ბიზნეს კონტაქტის შეკითხვებს. ჯაბა სამუშია იყო ბიზნეს კონტაქტის სტუმარი. ახლა კი ისევ გეოლოგიის დეპარტამენტის უფროს ბატონ მერაბ გაფრინდაშვილს უბრუნდებით პირდაპირ ეთერში. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო მერაბ რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. შეიძლება ერთ საკითხს დავაზუსტებ. დიახ. Процеси, რომელიც განვითარდა, ასე ვთქვათ, მიზეზი ათ უხეს პოსრული ნალექი, მეწყურ გრავიტაციული და მეწყურ გვარცოფული მოვლენები, რაც ნახეთ, ეს არის სუფთა ბუნებრივი კატასტროფული მოვლენა. აი, რაც შეეხება ქალაქის ზონაში დატრიალებულ იმ დიდ ტრაგედიას, რა თქმა უნდა, ხეობაში არსებულმა სხვადასხვა ტიპის კომუნიკაციებმა
გარკვეულ წილად ხელი შეუწყო უფრო მეტი ზარალი და ზიანი და მსხვერპლი მიგვეღო. მაგრამ ეს არნიშნავს, რომ ეს პროცესი ბუნებრივად ჩაისახა. Მაგრამ სამწუხაროდ თვითონ ხეობაში, თქვათ იგივე, ქალაქის ზონაში, ასე თქვათ, იქ კომუნიკაციებმა გარკვეულ წილად პროვოცირებაც მოუხდინა უფრო მეტი ზარალი და ზიანის მიგვეღო. აი, რა ტიპის კომუნიკაციებმა ბატონო მერაბი? რა ტიპის კომუნიკაციებმა? ახალი გზის გაყვანამდე ისედაც შევიწროებული იყო მდინარე ვერეს ხეობა. Gaiuanes gavida axali gza mosakhleobas khonda satskhorebeli sakhlebi Chalakalapotis zonashi. Chalakalapotis zona es aris dinaris kutkhnili territoria, Kalapotis sadas budivat tsvali moedineba, kholo Chala garkveuli periodebshi 10, 20, 30 lis galmolobashi itvoreba tslit. Da tviton zooparkits banomera unda qopiliko zogadat umedgilas zooparki. Me ratkonda saetot artseti komunikatsiats var arsebuliqo dinare veres kheobashi amadgilze zooparkis arseboba ar sheileboda. Imiton rom ar aris dinare veres gaachnia didi tsqalshemkrebi da es anomaluri atmosferuli nalekhebis tonsuli shetkvashi. Tvkat ar qopiliqo meçqeri, ar qopiliqo vartsopi. Choulebriv tsqaldidobas, tsqalbovardnas შეეძლო ზოპარკის დაკორვა. თუმცა ბატონო მერაბი, მაგრამ იმასთან კიდევ ერთხელ მინდა დავაზუსტო, რა თქმა უნდა, იქ გზების, გვირაბების, ეს სხვადასხვა კომუნიკაციის არსებობამ ხელი შეუწყო, მაგრამ არა თავად. ეს გვირაბთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, აი ეს ახალი გვირაბი, რომელიც გაკეთდა, ეს შეიძლებოდა გამხდარიყო მიზეზი აი ამ სტიქიის, ანუ შეიძლება რომ დაუშვათ დაგროვდა წყალი, გადმოვიდა და ასე შემდეგ. Მე მოგახსენებთ 1961 წელს, როდესაც მდინარე ვერე მოდადიდა, ზოოპარკი დააზიანა, მაშინაც გმირთა მოედანზე წყალი გადავიდა. მდინარის ხარჯი მდინარე ვერემ გაატარა 260 კუბური მეტრი წამში. Ჩვენ ბოლო დღეების რაც მოხდა ბოლო დღეებში, ჩვენმა სპეციალისტებმა სხვადასხვა მეთოდით, სოფლიოში აღიარებული სტანდარტებით გამოთვალეს დინარე ვერე გაატარა 460 მეტკუბი წამში. ეს ძალიან ეს არის 1000 წლიანი განმეორებადობის ალბათობა. 1000 წელიწადში შეიძლება ერთხელ მოხდეს. მე ვფიქრობ, რომ ის გვირაბები გათვლილი იყო ამ ხარჯზე. მე არ ვარ კონსტრუქტორი, ასე თქვა და ვერ დავდებ ამ სიზუსტეზე, თუმცა მეწყულმა პროცესებმა, რომელიც და იმ მთელი ტყის მასივები ჩამოიტანა მდინარეში, მოხდა ჩახერგვა, მანქანები, დიახ, დიახ. გასაგებია. და ბოლოს ბატონო მერაბ, რა უნდა გაკეთდეს ძალიან მოკლედ და დავასრულოთ ამით? რა უნდა გაკეთდეს? რომ თავიდან ავიცილოთ მსგავსი შემთხვევა. რა თქმა უნდა, ჩვენ ბუნებას ვერ შევეწინააღმდეგებით, მაგრამ პროცესების მინიმიზაცია, ასე ვთქვათ, ადრეული შეტყობინების სისტემების მოწყობა, მონიტორინგული ქსელის გაფართოება საშუალებას მოგცემს მინიმუმამდე დავიყვანოთ ზარალი და ზიანი და რაც მთავარია ადამიანის სხვერპლი. ეს არის უმთავრესი საკითხი და სახელმწიფო და მთავრობა ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობს და სხვათა შორის ეს მუშაობა დაწყებული იყო არა პროცესის შემდეგ, რაც ახლა დაიწყო, არამედ უკვე ბოლო პერიოდში გვაქვს აშკარად წინსვლა მიმართულებით და დიდი მადლობა, მადლობთ ბატონო მერაბ. მერაბ გაფრინდაშვილი საუბრობდა ბიზნეს კონტაქტის პირდაპირ ეთერში.